გიორგი გურჯიევი, იგივე თეთრი ეშმაკი. მასზე ძალიან ბევრი განსხვავებული ინფორმაციაა. რთულია დაზუსტებით თქვა რაიმე, თუმცა თამამად შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ის იყო მეოცე საუკუნის და ასევე მთელი კაცობრიობის მანძილზე ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადამიანი. უდიდესი მისტიკოსი, მკვლევარი, ფილოსოფოსი, ეზოთერიკოსი, მანიპულატორი, მაგი, ოკულტისტი და შემოქმედი, რომლის მოძღვრებასაც ბევრი გამოჩენილი ადამიანი იზიარებდა. ამბობენ, რომ ის იყო ჰიტლერის, სტალინის, დალაი ლამას მასწავლებელი. ჰქონდა კავშირი ვაჟა-ფშაველასთან. ბულგაკოვის ოსტატი და მარგარიტაში ერთ-ერთი პერსონაჟი, მისი პროტოტიპია და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე დაწვრილებით შემდეგ ვისაუბრებთ. დავიწყოთ თავიდან. გიორგი გურჯიევის დაბადების ადგილად ზოგან ყარსია მითითებული, ზოგან სომხური ქალაქი გიუმრი, ზოგი გურჯაანსაც ასახელებს. მამა ბერძენი ჰყავდა, დედა სომეხი, თუმცა თავად თავის ერთ-ერთ თხზულებაში მიუთითებს, რომ ბაგრატიონ მუხრანსკების შთამომავალია. ვერც მისი დაბადების თარიღის დადგენა მოხერხდა. საყოველთაოდ გავრცელებული ვერსიით 1867 წლის 28 ნოემბერს დაიბადა, თუმცა ამის დამადასტურებელი დოკუმენტები არ არსებობს. სწავლობდა იოსებ სტალინთან ერთად თბილისის სასულიერო სემინარიაში. ერთხანს მეგობრობდნენ კიდეც. სტალინმა საკუთარი დაბადების თარიღი 18 დეკემბერი, გურჯიევის რჩევით 21 დეკემბრად გადაიკეთა, რათა ენერგეტიკულად დაცული ყოფილიყო. ვინმეს მასზე ზოდიაქოთი რომ არ ემანიპულირა და მტრების გავლენის ობიექტი არ გამხდარიყო. მოგვიანებით მკვლევარებმა სტალინის მოხსენებაში გურჯიევის ლექციების უდიდესი გავლენა აღმოაჩინეს. რუსეთის პირველი რევოლუციის დროს სტალინთან ერთად მონაწილეობდა ჭიათურის აჯანყებაში, სადაც დაიჭრა კიდეც. არსებობს ვერსია, რომ ურმით გადაიყვანეს ხევსურეთში და ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარეს. სხეულიდან ტყვია ამოუღეს. ოპერაცია ცნობილმა აქიმმა, მგელიკა ლიქოკელმა გაუკეთა. მალე პოლიტიკა გვერდზე გადადოდა ზებუნებრივი ძიებითა და ფენომენით დაინტერესდა. ბევრს მოგზაურობდა. ამის შემდეგ მიემგზავრება აზიის ქვეყნებში, მონღოლეთში, პაკისტანში, თურქმენეთში. მოგვიანებით ის ეწვევა თურქეთს, ეგვიპტეს, ინდოეთს, შემდეგ ტიბეტს, სადაც მას ტიბეტელმა ლამებმა თეთრი ეშმაკი შეარქვეს. 1917 წელს ქალაქ ენსეტუკში დასვენებისას გაიცნო ცნობილი რუსი მწერალი მიხეილ ბულგაკოვი. ბევრი მკვლევარის აზრით ოსტატი და მარგარიტას პერსონაჟის, ვოლანდის პროტოტიპი სწორედ გიორგი გურჯიევია. 1922 წელს პარიზში ჩავიდა და იქვე ახლოს, ფონტენბლოში, ციხესიმაგრე იყიდა. თანამედროვეების აღწერით მისი ქარიზმა ვერავის დატოვებდა გულგრილს. ჰქონდა ადამიანის დაჰიპნოზებისა და მისტიფიკაციის საოცარი უნარი. მასთან საუბრისას ყველა კარგავდა დროის შეგრძნებას. ბევრს ეგონა, რომ საუბარი სულ ახლახანს დაიწყეს, არადა უკვე რამდენიმე საათი იყო გასული. როცა ევროპელ არისტოკრატებს მათივე ისტორიიდან რამდენიმე საუკუნის წინანდელ საინტერესო ამბებს უყვებოდა, ისეთ წვრილმანებს ახსენებდა, რომ ტოვებდა შეგრძნებას. თითქოს ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ჰქონდა ნანახი. ფაქტიურად მან მთელი ევროპის ინტელიგენცია მის მონად აქცია. გრაფები, ბარონები, ლორდები მის სასახლეში ცხოვრობდნენ და უსიტყვოდ ემორჩილებოდნენ გურჯიევს. მისი ერთი სიტყვა საკმარისი იყო და მთელი სასახლე ორგიას იწყებდა. ჯერ კიდევ თბილისში ცხოვრებისას სანაძლეოებს იგებდა ხოლმე. ქუჩაში ვიდმეს დაენიძლავებოდა, აი იმ წყვილს წავაჩხუბებო, და მოულოდნელად მართლაც ჩხუბს იწყებდნენ. ადამიანებთან კონტაქტისას სიფაქიზეს ავლენდა, ყველას სხვადასხვანაირად უდგებოდა, სადაც კი ჩადიოდა, ყველას მათ მშობლიურ ენაზე ესაუბრებოდა. არასდროს სჭირდებოდა თარჯიმანი, რადგან თავისუფლად საუბრობდა 10-ზე მეტ ენაზე. ერთ-ერთი ამერიკელი მწერალ ეზოთერიკოსი გურჯიევზე წერს. გურჯიევმა ბწყინვალედ იცოდა არა მარტო ქართული ენა, არამედ ქართული ანბანიც, როგორც მეომრებისთვის, ასევე მღვდლებისთვისაც განკუთვნილი. აქ დიდი ალბათობით საუბარია მხედრულ და ნუსხურ ანბანებზე. 1930-იანი წლებიდან 1940-იან წლებამდე გურჯიევი ტიბეტში იმყოფებოდა, როგორც დალაი ლამას მასწავლებელი. იმ პერიოდში ტიბეტი იყო ერთ-ერთი ყველაზე დახურული ქვეყანა, სადაც ფაქტიურად გამორიცხული იყო შესვლა. ამისათვის მოიფიქრა ასეთი რამე: რუსებს უთხრა გაეგზავნათ ტიბეტში, როგორც დალაი ლამას მასწავლებელი, თუმცა აგენტი იქნებოდა, მიაწვდიდა პოლიტიკურად საჭირო ინფორმაციებს. მისი პირადი მიზანი კი ტიბეტში არსებული ლა ჰასას 7-სართულიან მიწისქვეშა ბიბლიოთეკასთან წვდომა იყო, სადაც ინახებოდა და დღემდე ინახება გასაიდუმლოებული ლიტერატურა სამყაროსა და ადამიანის შექმნა არსებობის შესახებ, საიდუმლო რელიქვიები, გრაალები, სწავლებები და ასე შემდეგ. არ არსებობს იმის მტკიცებულება, რომ გურჯიევი ჰიტლერს პირადად იცნობდა.
თუმცა მეორე მსოფლიო ომის დროს ის საფრანგეთში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. ფაშისტებს არასოდეს შეუწუხებიათ. არსებობს ინფორმაცია, რომ სწორედ გურჯიევმა ურჩია ჰიტლერს სვასტიკის გამოყენება, როგორც მათი სიმბოლო. აქვე გეტყვით, რომ მსოფლიოში ყველაზე ძველი სვასტიკის სიმბოლო აღმოჩენილია დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე და თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის, მე-4 ათასწლეულით. ტიბეტში გურჯიევი რამდენჯერმე ინახულა საკონცენტრაციო ბანაკების მამამ, ნაცისტური გერმანიის მეორე კაცმა, ჰიტლერის შემდეგ, რუდოლფ ჰესმა. ჰესს აინტერესებდა, როგორ მიმდინარეობდა ფაშისტების ექსპედიციის მუშაობა, რომლებიც ტიბეტში მისტიურ ქალაქ შამბალას ეძებდნენ. გურჯიევმა ჰესი დაარწმუნა, რომ ჰიტლერის ავანტიურა კრახით დასრულდებოდა და ყველა მეთაურს სახრჩობელა ელოდა. ტიბეტიდან დაბრუნებული ჰესი ინგლისელებს ჩაბარდა ტყვედ 1941 წელს. ნიურნბერგის პროცესზე კი სასიკვდილო განაჩენს გადაურჩა, სადაც დანარჩენებს ყველა სიკვდილი მიუსაჯეს. თუმცა 1980 წელს ჰესმა თავად ჩამოიხრჩო თავი ერთკაციან საკანში. გიორგი გურჯიევი აღიარებულია, როგორც ეზოთერიკის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ოსტატი. თვითონ ეზოთერიკა ან ეზოთერიზმი ბერძნულად ნიშნავს დაფარულს, რეალობის განსაკუთრებული აღქმის საშუალებას. ეზოთერიზმის შემადგენლობაში შედის მაგია, ალქიმია, ასტროლოგია, გნოსტიციზმი, კაბალა, თეოსოფია, სუფიზმი, იოგა, ვაჯრაიანა, ბუდისტური ტანტრიზმი, მასონობა, ანთროპოსოფია და მონდიალიზმი. გიორგი გურჯიევმა შექმნა ენაგრამა, რომელიც 1916 წელს წარუდგინა საზოგადოებას და დასძინა, რომ ეს იყო ყველაზე დიდი საიდუმლო, რაც კაცობრიობას გააჩნდა. ამბობდა, რომ მისი გააქტიურება მხოლოდ მოქმედებებით და მოძრაობებით შეიძლება. სხვაგვარად ის არაფერში არ გამოდგებაო. დღეისათვის ამ სიმბოლოს მსოფლიოს არსებული ყველა ეზოთერულ ფილოსოფიური მიმდინარეობა იყენებს. ამერიკაში დღესაც არსებობს გურჯიევის ამერიკული საზოგადოება, რომლის წევრებიც კვირაში ერთხელ იკრიბებიან, რათა დიდი მოაზროვნის, შემოქმედების მიხედვით განიხილონ საკუთარი თავი, შეისწავლონ ადამიანის ფენომენი, როგორც თეორიულად, ასევე პრაქტიკულად. გურჯიევს შემუშავებული ჰქონდა მოძრაობების სისტემა, რომელსაც წმინდა ცეკვებს ეძახდა, მას მოწაფეებთან ერთად ასრულებდა. ამ ცეკვების სისტემას მოგვიანებით გურჯიევის მოძრაობები ეწოდა. მათი საწყისები იმალება სხვადასხვა რელიგიებში, ასევე ტრადიციებში, რომლებიც სათავეს იღებენ ცენტრალურ აზიაში, ინდოეთში, ტიბეტში, შორეულ აღმოსავლეთსა და აფრიკაში. გურჯიევი ამტკიცებდა, რომ მის მიერ შემუშავებული ინფორმაციის ათვისება ადამიანის ჭეშმარიტებას კარს გაუღებდა. ეს ინფორმაცია კი დაკრძნობილი იყო უძველეს რელიგიებზე, სხვადასხვა ხალხებზე, ტრადიციებსა და ზნეჩვეულებებზე, ასევე საკუთარ გამოცდილებაზე. მისი მოწაფეები სულიერ ლიდერად მიიჩნევდნენ, ასევე ეზოთერიკოსად და ოკულტისტად, ოსტატად. ადამიანები ვერ აღიქვამენ რეალობას, რადგან ისინი იმყოფებიან ერთგვარ ფხიზელი ძილის მდგომარეობაში. ადამიანი ცხოვრობს ძილში და ძილშივე კვდება. გურჯიევის მტკიცებით, ადამიანები, რომ უფრო გააზრებულ მდგომარეობაში იყვნენ, არ მოხდებოდა ისეთი საშინელებები, როგორც მაგალითად ომია. ადამიანები ერთფეროვანი ყოველდღიურობის გამო ერთგვარად დაჰიპნოზებულნი არიან და გაუცნობიერებლად ემგვანებიან მექანიკურ სათამაშოებს. მისტიკოსი ამბობდა, რომ რელიგიები და უძველესი ტრადიციები ერთ დროს დიდ ცოდნას ინახავდა, მაგრამ ადამიანებმა ზოგჯერ თავიანთი პატიმოყვარეობის გამო, ზოგჯერ კი უნებლიედ დაამახინჯეს და არსი დაუკარგეს, ამიტომ მათ აღარ ჰქონდათ ის ძალა, რაც უწინ. ადამიანის გონებაც თანდათან დაქვეითდა და აღარ შესწევს უნარი გაარჩიოს კარგი და ცუდი. ადამიანი შედგება სამი ნაწილისგან: სხეული, გონება და ემოციები. ჰარმონიისთვის საჭიროა სამივე მათგანი განვითარდეს, ამიტომ გურჯიევმა შეიმუშავა სისტემა მე-4 გზა, რომლის შესრულებაც არ უნდა ყოფილიყო პრობლემა იმდროინდელი საშუალო ევროპელისა და ამერიკელისთვის. თუმცა ამ ტერმინს თავად არ ხმარობდა, მე-4 გზა მისმა მოწაფეებმა უწოდეს. სალაპარაკო ენაში კი გავრცელდა უსპენსკის წიგნის მე-4 გზის შემდეგ, რომელიც მისტიკოსის ლექციებზე იყო დაფუძნებული. სწავლებას ასევე უწოდებენ გურჯიევის ნაშრომს, სისტემას, საკუთარ თავზე მუშაობას და ასე შემდეგ. მე-4 გზა ასწავლის ადამიანს, როგორ მოახერხონ ყურადღებისა და ენერგიის მართვა თავიანთ სასარგებლოდ, განავითარონ ფარული უნარები, ნაკლები დრო დაუთმონ ოცნებებს და იყვნენ მობილიზებულნი. ადამიანი არ იბადება სულით, არამედ თავისი ცხოვრება უნდა წარმართოს ისე, რომ მასში აღმოცენდეს სული, თუ არა დამოკვდება ისე, როგორც ძაღლი. მხოლოდ სულის განვითარების შემდეგ მოდის ადამიანში ცოდნა, აზროვნება და შეგნება. მანამდე კი ადამიანი მხოლოდ ილუზიაშია, რომ თითქოს აზროვნებს. გურჯიევი ასწავლიდა, რომ სულიერი განვითარება შედგებოდა სამი ნაწილისგან, სამი გზისგან. პირველი არის ფაკირის გზა. ეს ნაწილი მოიცავდა რთული ფიზიკური ვარჯიშებისა და პოზების შესრულებას.
ემსახურებოდა სხეულის განვითარებას. დაფუძნებული იყო ფაკირების, ანუ მუსლიმი სუფისტი ასკეტების პრაქტიკაზე. მეორე, ბერის გზა. ბერის იგივე მონაზვნის ვარჯიშები. მიმართული იყო ემოციური წონასწორობის განვითარებისკენ. ყურადღება ექცეოდა ბილწივ ნებების დათრგუნვას და სულიერი ჭეშმარიტი შეგრძნებების განვითარებას. დაფუძნებული იყო ქრისტიანი და ბუდისტი ბერების პრაქტიკაზე. და მესამე, იოგის გზა. დაფუძნებული ინდუისტი და სიქჰისტი იოგების პრაქტიკაზე. იოგის ვარჯიშები ემსახურებოდა თვითშემეცნებას, ანვითარებდა გონებრივ შესაძლებლობებს და ფავრულ ნიჭებს. ეს სამი ნაწილი მთლიანობაში ადამიანს წარუძღვებოდა ჰარმონიისა და სრულყოფილებისკენ, რაც იყო კიდეც ნებისმიერი რელიგიის ძირითადი არსი. სამი გზა იკვრებოდა ერთ მთლიანობად, ჭეშმარიტ სწავლებად, რომელსაც სიმბოლურად მეოთხე გზა ეწოდა, მაგრამ ეს ცოდნა არ იყო ყველასთვის. რა თქმა უნდა, ის არ წარმოადგენდა რაღაც დაფარულ საიდუმლოს, მაგრამ ბევრს უბრალოდ არ აინტერესებდა. მხოლოდ მცირე ძნი, ვინც აღმოაჩენენ მასში ხსნის გზას, მიხვებიან კიდეც. გურჯევი ამბობდა, რომ ადამიანების მხოლოდ 20% დაფიქრებულა ერთხელ მაინც, მაღალ ღირებულებებზე. მათგან მხოლოდ 20%-ს გადაუწყვეტია რაიმის გაკეთება ამ მხრივ და ამ მცირედის 5% აღწევდა რაიმე შედეგს. ანუ საბოლოო ჯამში 0.2 მილიონი. იგივე 500-დან 1 ადამიანი აღებდა კარებს რეალობაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი სწავლებისა იყო ის, რომ გურჯიევის აზრით, სამყაროში ყველაფერი ერთმანეთთან იყო კავშირში. თუ ადამიანი ერთი რამის შესწავლას მიხობდა ხელს, ის მისდაუნებურად აითვისებდა სხვა რამესაც და შეიძენდა ახალ უნართვისებებს. გიორგი გურჯიევი ქრისტიანობაზე ამბობდა: არიან ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავს ქრისტიანებად მიიჩნევენ, თუმცა ვერც კი აცნობიერებენ, რომ მათ არც სურთ და არც შეუძლიათ ქრისტიანები იყვნენ. რომ იყო ქრისტიანი, მარტო სურვილი არ არის საკმარისი. ეს უნდა შეგეძლოს. პირველ რიგში უნდა შეგეძლოს იყო შინაგანად მთლიანი. ადამიანი, როგორც ასეთი, შორს არის აქედან. ის არ შედგება ერთი და ურყევი მესგან. მას არ შეუძლია საკუთარ თავს უწოდოს მე. ის არის ჩვენ. ან უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით, რომ ის შედგება უამრავი მათგან და მთლიანად არის ამ მათზე დამოკიდებული. სწორედ აქედან გამომდინარეობს ყველაფერი. ვთქვათ, ერთ დღესაც ვინმემ გადაწყვიტა, იცხოვროს სახარების მიხედვით. გადაწყვიტა, რომ მას მარცხენაში თუ გაარტყამენ, მარჯვენასაც მიუშვერს, მაგრამ ეს აირჩია მისმა ერთმა მემ, ან ტვინში, ან ემოციონალურ ცენტრში. ამ ერთმა მემ კი იცის და ახსოვს, მაგრამ ყველა დანარჩენს არც ახსოვს და არც ანაღლებს ეს გადაწყვეტილება. ახლა წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როდესაც მართლაც გაარტყამენ ასეთ ადამიანს. თქვენ გონიათ ის მარჯვენა ლოყასაც მიუშვერს? არასოდეს. მას დროც კი არ ექნება, რომ გაიაზროს რა მოხდა. მისი რეაქცია იქნება ისეთივე, როგორიც ყოველთვის იყო. მსგავს სიტუაციაში მართლაც რომ შეგძლოს შენი გადაწყვეტილებების მიხედვით მოქმედება, აუცილებელია ხანგრძლივი, სპეციალური მუშაობა და ეს მუშაობა არ უნდა იყოს მექანიკური, რადგან ამ შემთხვევაში თქვენ მიშვერილ ლოყას არანაირი ფასი არ ექნება. მექანიკური მუშაობით თქვენ მიუშვერთ ლოყას არა ცნობიერად, ყოფნის გამო, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ სხვაგვარად მოქმედების უნარი არ გექნებათ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გაუზიარეთ მეგობრებს. ასევე არ დაგავიწყდეთ კომენტარებში დაწერა იმ ადამიანის სახელის, ვისაც ისურვებდით ასეთი ვიდეოს ხილვას. ნახვამდის.